მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ორაკული დღევანდელ დღეზე. როგორ ხედავს ორაკული დღევანდელ დღეს თქვენ შესაძლებლობებს, მიზნებს და მათ განხორციელებას? ნახოთ აბა. თქვენ ჩანაფიქრებს დღევანდელ დღეს, რასაც თქვენ აპირებთ. შევხედოთ აბა, როგორ ხედავს ორაკული დღევანდელ დღეს თქვენთან მიმართებაში. ზოგადად შევეკითხოთ ახლა დღევანდელი დღე როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში. დღევანდელი დღე შესაძლებელია დღევანდელ დღეს იყოს მოტყუების რაღაც შანსები, მოტყუების ალბათობა, უბრალოდ მოტყუების ალბათობა და საერთოდ ზოგადად ეს კვირა არის რთული პერიოდი, ახალმთვარეობის პერიოდია, სანამ გამოვალთ ახალმთვარეობის ფაზიდან და ასე შემდეგ. მოკლედ ფრთხილად იყავით დღევანდელ დღეს, მოტყუების რაღაც ალბათობა ჩანს. ეს შეიძლება იყოს ფინანსური მოტყუება, შეიძლება იყოს ენერგოვამპირიზმი, შეიძლება იყოს შეიძლება შემოვიდეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც წაიღებს თქვენგან ენერგიებს. შეიძლება ისე განერვიულოთ, რომ აი ეს ერთგვარად უკვე ენერგიების წაღებასთან ასოცირდება ეს ყველაფერი. მოდით ნახოთ თქვენ როგორ გახართ ამ სიტუაციასთან მიმართებაში. თქვენ გახართ, ცოტა არ იყოს ნერვიულობა ჩანს აქ თქვენი, მაგრამ კოსმოსიდან ნახეთ ხარდაჭერა და დახმარება, სიტუაცია, რომელიც საჭიროებს გაცოცხლებას, რეაბილიტაციას, რეანიმაციას. ეს არის ჩაშვებული მდგომარეობა, თქვენი ჩაშვებული სიტუაცია და იცით რა არის უმოქმედობა ჩანს, იცით, აი როცა რაღაცის გაკეთება უნდა ადამიანს და ვერ აკეთებს ვერაფერს რა. Da, ანუ ჩანს ნახეთ ახალი ინფორმაცია, თითქოს ინფორმაცია, ნათელი ინფორმაცია, რომელიც გულს გაგიხარებთ. ანუ მე მინდა ვთქვა, რომ არის შანსი, რომ აი თქვენთვის არის შანსი, რომ რაღაცა აქტივობა გამოიჩინოთ, შეცუროთ. ანუ ნახეთ როგორი არკანია, მე ახლა ამას ვკითხულობ და იმედო ვთქვი შეცუროთ მეთქი. თქვენი აქტივობა საჭირო, რომ შეხვიდეთ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ მოგიწევთ ნერვიულობა თუ რაღაც ემოციური ფონის გადალახვა, თქვენ უნდა შეცუროთ აი ამ ემოციებში. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ, როგორ გითხრათ, უფრო გაიმარჯვებს თქვენზე ეს ენერგო ვამპირიზმი, რაც ჩანს დღევანდელ დღეს. ანუ პიროვნება ან სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით თქვენ, გართმევთ ენერგიას, აი რომ ჩამოვყალიბდეთ რაღაც რეზიუმეს სახით. პიროვნება ან სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით თქვენ, გართმევთ ენერგიას იმისათვის, რომ ეს ენერგიის გადინება შეაჩეროთ. ამიტომ თქვენ უნდა იაქტიუროთ. უნდა იაქტიუროთ და ნახოთ აბა ეს აქტივობა რას მოგიტანთ, ეს ნაბიჯები. შვენიერი ეს აქტივობა, სავარაუდოდ ეს ხართ თქვენ, ან პიროვნება, რომელიც მოდის თქვენთან, კარგი ამბის მაცნე. ეს არ დაკავშირებული ოჯახთან, დაკავშირებულია ფუძესთან, აი სიტუაცია რაც ხდება. დაკავშირებულია ოჯახთან, ფუძესთან, დაოჯახებასთან თუნდაც. ეს არის კარგი ინფორმაცია, რაც გაგიხარებ თქვენ გულს დღევანდელ დღეს. თუმცა აი ეს პრობლემა, რომელიც ინერციით გადადის დღევან, ინერციით მოვიდა დღევანდელ დღეს რა. ანუ ეს ხდება აწმოში და დღევანდელ დღესაც არის აი ამისი კუდები. საჭიროებს თქვენს აქტივობას, ნაბიჯის გადადგმას, რაც გამოიღებს კეთილ, კარგ, პოზიტიურ ძვრებს ამ სიტუაციაში. ანუ სიტუაცია, რომელიც ითხოვს თქვენგან რადიკალური ნაბიჯების გადადგმას, ამისი თქმა მინდა. და ეს მოიტანს თქვენს კმაყოფილებას. შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, აქ არის ერთიანი ახალი ეტაპი, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი თუნდაც მოდით ასე ვთქვათ. და ნახოთ თქვენი კმაყოფილება ამ თქვენი გადადგმული ნაბიჯით. ნახოთ.
Nahit, nahit rachans. Igo, tkvens chovrebashi zalyan iseti mokuprule periodi, razats moqveba sinatle. Vtebit kho? Ise rogorc ai grubeli ar chirdeba tsaze. Mas udauberavs khari gadaqris kho esia. Asia. Ai es mokuprule periodi rcheba tsarsulshi da tkven gelodebat sinatle. Kargi gadakamkamebuli tsa, kho? Anu itzmindeba ai es tkveni momavali uarqopiti negativuri ambebisgan, negativuri situatsiebisgan. Vnakhot aba rogor khedavs tkven pirat sagitkhebs. Kho shevegitkhot. Tkvens pirat sagitkhebs rogor khedavs orakuli. Tkvens pirat sagitkhebs rogor khedavs orakuli. Gadasarevat, ragatsa kargi ambavi gelodebat. Rviani skvertkhebi, ki batono. Es chans rogori situatsia itsit, rom imqopebodit iset periodshi, rotsa veraperz verakherkhebdit. Ragatsa chikhuri mdgomareoba iqo. Kindodat nabijis gadatma, magram vera, verakherkhebdit. Nakhet. Qelaperi kargat ikneba. Bedinereba. Bedinereba damshvideba harmonizatsia, aiseti Gatona sorebat, it goes airat and damn sweet deba, it's it in sweet situatia chance. Dama vedros nahet, toliebi. Toliebi romlebizarian, matsnebi, argiambis. Argiambis, matsnebi, arian, gemu, argo. Dagret viak chance, shadrevani romedis, how is privaris, emotieptan, dagav shirebuli. Aikma opilibas ekers nobt, quenina bitis cat at commit. Ეს პირად საკითხებთან დაკავშირებით. Მოდით ახლა ვნახოთ თქვენი კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Როგორ ხედავს დღევანდელ დღეს თქვენს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს? Ანუ მინიშნებების სახით, მაინც რო გავიგოთ, როგორ ხედავს დღევანდელი დღის გადასახედიდან თქვენს კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. Ნახოთ. Ძალიან კარგი. Ძალიან კარგი, 10-იანის მონეტები ჩანს. Გამართლება ფინანსურად, წარმატება კარიერაში, ბიზნესში. Წიგნი ნათელი, აქვე სანთელია, წიგნი დახურული წიგნი, რომელიც თქვენთვის ჯერ უცნობია, რა კეთილი და რა კარგი მოვლენები განვითარდება და ამას მალე გაიგებთ, ძალიან მალე. Თუმცა ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ეს არის წარმატების არგანი, ეს არის იცით როგორი, ორი მიმართულებით შეიძლება განვიხილოთ ეს 10-იანის მონეტები. Ერთის მხრივ დაოჯახება და მეორეს მხრივ ფინანსური გამართლება და კარიერული წინსვლა, უძრავი ქონების ყიდვა, დაწინაურება, ხელფასის მომატება, კიდევ ნუ აი რაც აი დაკავშირებული რაღაც კარგ წარმატებულ ნაბიჯთან. Შემდეგ ჯანმრთელობა ნახოთ. Დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ორაკული თქვენს ჯანმრთელობას, თქვენს ენერგეტიკას, თქვენს ქნეობას? Თუმცა წარსულიდან მოდის და პირველი არგანი იყო ენერგოვამპირული რაღაცა სიტუაციები, რომ სიტუაცია რომელიც გარდმევთ ენერგიას. Ანუ ფიქრობთ და როცა ფიქრობს ადამიანი, ხო, რაზედაც ან ვიზედაც ფიქრობს, იქით მიდის ენერგია. Ანუ რა ხდება? ენერგიის გადინება. აი ეს არ უნდა დაუშვათ, უნდა აკონტროლოთ თქვენი ფიქრები, რომ არ მოხდეს ენერგიის გადინება. Და არ კვებავდეთ აი ამ ნეგატიურ პროცესებს თქვენი ენერგიით. Ამიტომ ასეთ შემთხვევაში თქვენ არ დაგეხსნებათ ეს ნეგატივი. Თუ ეს გამოკვებავთ თქვენი ენერგიით, ის არ დაგეხსნებათ ადვილად. Შემდეგ ნახოთ ახლა თქვენი ჯანმრთელობა. დღევანდელი დღის გადასახედიდან თქვენი ჯანმრთელობა. Თქვენი ჯანმრთელობა არის იმდენად რამდენადაც თქვენ ხართ მარტო და განიცდით ამ მარტოობას. Თქვენი ჯანმრთელობა უფრო დაკავშირებულია ემოციებთან, ემოციურ ფონთან. Რაღაც ნერვიულობა მარტოობასთან დაკავშირებით. Თუმცა მინდა გითხრათ, რომ ხართ მხნედ. ხართ მხნედ ენერგიულად და ყველაფერი კარგად იქნება, საღამოს გზა ჩანს, რაღაცას აპირებთ საღამოთი. Და აგრეთვე 1 პლუს 9 არის 10. თქვენ ცხოვრებაში ახალი ციკლი იწყება, ახალი პერიოდი იწყება და თქვენ ხართ ამისთვის მზად. Შემართება არის ძალიან კარგი. Და ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. Რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი?
როგორიც წარმატებულობით განხორციელდება ეს თქვენი ჩანაფიქრი, ვნახოთ. დღევანდელ დღეს თქვენი ნაბიჯები და თქვენი წარმატებულობა თქვენ ჩანაფიქრში. შევხედოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს. ტაროს არა, ორაკულს. ცხრიანის გვერდები, ნუ დგეხართ შიშით, ნუ იხევთ უკან. ეს არის თქვენი გასაკეთებელი. აქ ჩანს სიტუაცია, როცა ადამიანის ცხოვრებაში იჭრება ნეგატიური ენერგიები, რომ წაართვან რაღაცა, მაგრამ თუ თქვენ იქნებით ფხიზლად, ვერავინ ვერაფერს ვერ წაკართმევთ. ეს თქვენია, თქვენი კუთვნილი. ამიტომ იმოქმედეთ თამამად. რაც არის თქვენი, თქვენ გეძლევათ უფლება, რომ იბრძოლოთ თქვენი რაღაცის დასაბრუნებლად, ასე ვთქვათ. შანსები, პერსპექტივები, აქ ჩანს ადამიანების საუბარი. საუბრობენ თქვენზე, საუბრობენ თქვენს აქციელზე, საუბრობენ თქვენს ნაბიჯებზე. ადამიანები, 1, 2, 3, 4, 4 ადამიანი ჩანს. თქვენს ზურგს უკან. მიდის რაღაც განხილვა თქვენი ნაბიჯების თქვენზე, თქვენზეა საუბარი. მიუხედავად ამისა თქვენ არ გაჩერდეთ და თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული, ჩემო კარგო, გამარჯვებული გამოდიხართ დღევანდელ დღეს თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. თქვენ რომ არ ელოდებით, ისეთ შედეგს მიიღებთ დღევანდელ დღეს. იმოქმედეთ. აქ ჩანს კაროლის მონეტები. თუ მიყურებთ ახლა მამაკაცები და ვისაც გენიშნებათ ეს ინფორმაცია, თქვენთვის არის ეს ინფორმაცია და აგრეთვე ქალებისთვისაც, მაგრამ უფრო მამაკაცებზე იმუშავებს აი ეს. წარმატებული დღე მამაკაცებისთვის და არა მარტო ქალებისთვისაც, მაგრამ უპირატესად მამაკაცებისთვის, ვინაიდან კაროლის მონეტები ჩანს აქ. თქვენი ჩანაფიქრის ასრულება ჩანს აი აქ. მოკლედ ასეთი იყო ინფორმაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. თქვენ ხართ უკვე დაპროგრამებული და შეგიძლიათ თამამად საკუთარ თავში დარწმუნებულმა გადადგათ ნაბიჯები. თქვენ მიაღწევთ ყველაფერს, რასაც დღევანდელ დღეს ჩაიფიქრებთ. თქვენი ნაბიჯები იქნება წარმატებული და წარმატების მომტანი. აი ესეთი იქნება დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში. გამოხატეთ მადლიერება, დააწკაპეთ, დალაიქებაზე მოიწონეთ ვიდეო. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო, თუნდაც ორაკული, რომელსაც მეტყვით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, მშვიდობიანი, წარმატებული და ბედნიერი დღე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.